რაც შეეხება კიდევ ერთ ამბავს, მე ბედნიერი ვარ, რომ მე სკვირეული ცესტი კვარაცხელიების სახელობის მქონდა. Და სწორედ ამ კვირეულს დამემთხვა ნიკო კვარაცხელიას დაჯილდოების გარდა ჩემი ინტერვიუ კიდევ ერთ გამორჩეულ ქართველ ანტრეპრენერთან და მენეჯერთან, რომელსაც ალექსანდრე კვარაცხელია ჰქვია. ალეკო კვარაცხელია Marriott International საქართველოს გენერალური დირექტორია. მას წლებია ვიცნობ და ის რამდენიმე თვეა, რაც სამი სასტუმროს Marriott Tbilisi, Courtyard თავისუფლების მოედანზე და სასტუმრო MOXY-ს უძღვება. სხვა შორის სწორედ MOXY-ში დავგეგმეთ შეხვედრა და ინტერვიუ ალეკო კვარაცხელიასთან. MOXY, რომელიც საკმაოდ ახლოს არის განთავსებული პრეზიდენტის ორბელიანის რეზიდენციისგან, საიდანაც ალეკო კვარაცხელიასთან ინტერვიუზე გავეშურე. იცი ხო საიდან მოვდივარ ახლა? კი. საქართველოს პრეზიდენტთან მიღების შემდეგ ისე დაემთხვა, რომ ნიკო კვარაცხელიას დაჯილდოების შემდეგ ჩემს პირად მეგობართან მაქვს ინტერვიუ ალექსანდრე კვარაცხელიასთან, ასე რომ ორი კვარაცხელია ერთ დღეს და ესე იგი მინდა რომ ისეთივე წარმატებული იყო და ისეთივე ყველაფერი წინ კონდეს რა დღეს და რაც მოაკლდა წარმატებები. დიდი მადლობა გიორგი. ნიკოს. პირველი კითხვა, რაც ყოველთვის მქონდა, უკავშირდება ინდუსტრიას, რომელშიც დღეს ხარ. იყო თუ არა დასაწყისშივე, ან თუნდაც მაგალითად რა საკისაც ახლა ჩვენი შვილები არიან, ფიქრი იმაზე, რომ აპირებდი ამ ტიპის ინდუსტრიასთან დაგეკავშირებინა პროფესიული ცხოვრება. როგორ იწყებოდა ეს ყველაფერი? პირველ სკოლისა რაღაცა საუბნიშნავ რო შენ კარგი შესავალი გააკეთე ნიკოლოსთან დაკავშირებით. საოცარი დამთხოვა, ეს მართლა ესე ხდება, 10 წუთია იქიდან მოვიდა პრეზიდენტის რეზიდენცია. ვფიქრობ რომ კვარაცხელიებს ამ ბოლო პერიოდში ძალიან გაგვიმართლა. ხო. რაღაცნაირად წინ წამოვედით ფონზე და ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ამ ცხოვრების გზაზე, რომელსაც ჩვენ გავდივართ, რას დავტოვებთ. საინტერესო ეს ცხოვრება და სახელსაც, რომელსაც ჩვენ შექმნი, მუდმივი არის. გასანანია, რომ პირადად ვერ შევძელით, თქონდა მოგიყევი კიდევაც მცირე კომუნიკაცია ნიკოს გაცნობაზე. რა შეეხება უკვე კითხვას, რომელიც ჩვენ დამისვით, ჩვენი თაობა საკმაოდ საინტერესო იყო. მაგ პერიოდში გახსოვს შენ 90-იანი პერიოდში ერთადერთი სასტუმრო არსებობდა, ეს იყო შერატონი. შერატონი და მეტეხი. სადაც ჩვენ მივდიოდით და ყველაზე განათებული იყო მახსოვს მაგ პერიოდში, როდესაც ლიფტები მოძრაობდნენ, რაღაც სიახლე იყო. გულწრფელი ვიქნები შენთან, არც წარმომედგინე, არც მეფიქრა, რომ როდესმე მაგ ინდუსტრიით წავიდოდი და გავაგრძელებდი ჩემს ცხოვრებას და მოღვაწეობას. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ცხოვრება ძალიან საინტერესო არის. 1994 წელს, როცა დაიწყე სწავლა, წავედი კიპროსში სასწავლებლად და მანდ მოხდა ჩემი შეხება უკვე, რასაც დღეს ვეძახით, ჰოსპიტალიტის ინდუსტრიას. იმიტომ კიპრი ძალიან ძლიერი ქვეყანა არის მაგ მიმართულებით. ლარნაკაც თავისებურად მიმზიდველი იყო, აიანაპა ლიმასოლი და პირველადი შეხება იყო მაგ სფეროსთან მიმართებაში, თუმცა მე გადავედი ბიზნეს ადმინისტრაციაში და უკვე გაგრძელდა ჩემი მოღვაწეობა სუ სხვა მიმართულებით, ესე რომ ვთქვათ, მსოფლიო ბანკის ერთ-ერთი პროექტი იყო სერმა. სერმა ბევრი კარგი ახალგაზრდა ჩვენ ერთად შეკრიფა და აქედან გამომდინარე ვიყავი ღვინის ინდუსტრიაში და ჩვენი ერთ დღეს ერთ-ერთმა ჩემმა უახლოესმა მეგობარმა მითხრა, ხომ არა გაქვს სურვილი, როდესაც უკვე ამერიკიდან ვიყავი დაბრუნებული, რომ აი ჰოსპიტალიტიში წამოხვიდე, იმიტომ რომ გამოგდის გაყიდვები, გაქვს კარგი ურთიერთობა, კომუნიკაცია და მოდის სინჯოთ. როდესაც გავეცანი Marriott-ს თვითონ ბრენდს, ვინ იყო, რა იყო, რას წარმოადგენდა. შემოთავაზება თავიდანვე Marriott-იდან.
მომდინარეობდა? იცი რა, კი, ჩვენ ესე რომ ვთქვათ, მერიოტის გენერალური დირექტორი იყო ჩემი მეგობარი, რომელიც ეძებდნენ საქართველოში, რომ მერიოტმა ცოტა მაგ პერიოდში შეცვალა, ეს არის 2010 წელი მიდგომა, უნდათ რომ მიხვდნენ, რომ ექსპატების ნაცვლად ჩამოიყვანათ ადგილობრივები, რომლებსაც უკეთესი კონტაქტები ჰქონდა ადგილობრივ ბაზარზე და უფრო მიეზიდათ, იმიტომ რომ უცხოელებს რაღაც პერიოდი ადაპტირება ჭირდებოდათ. და ეს ახალი მიმართულებაც იყო მაგით, რომ როგორც აღნიშნე, ცხოვრება ძალიან საინტერესოა, დამთხევაც მოხდა. რო ვიყავი მე პიროვნება, რომელსაც ჰქონდა გამოცდილება გაყიდვებში, ჰქონდა განათლება უცხოეთში მიღებული და თანხვედრა იყო ყველაფრის და იყო საინტერესო შემოთავაზება. და რა იყო ეს პირველი პოზიცია? გაყიდვები. გაყიდვები. როგორც ყოველთვის ხალხთან ურთიერთობა, გაყიდვები, მითუმეტეს გაყიდვების ბექგრაუნდი საქართველოში და მერიოტმა უკვე ჰქონდა რა თქმა უნდა გასაუბრებები, შეხვედრები და მერიოტმა მითხარა, რომ რატომაც არა. საკმაოდ ვიტყვი, რომ კარგი გუნდი იყო და დღესაც კარგი გუნდი ყავს, წარმატებულები ვიყავით და შენთვის და ჩვენი საერთო მეგობარი გიორგი ტოგონიძე დღეს უკვე იცი, რომ უძღვება მერიოტის მიმართულებას თავისი მხრივ. მასთან ერთად მის გუნდთან ერთად მომიწია უკვე მოღვაწეობა და ერთობლივად დავიწყეთ თბილისი მერიოტში მუშაობა, კორტიარდი და რა თქმა უნდა შემდეგ პერიოდში უკვე მოქსი. მაგრამ ეს ის პერიოდია, როცა ჯერ არის მარტო კორტიარდი და თბილისი. მაგ ეს ის პერიოდი არის 2010 წელი არის, როდესაც ბაზარზე არის მერიოტი, ასევე არის კორტიარდი, მერიოტთან დაკავშირებით უკვე შენც იცი და მეც რომ საკმაოდ საინტერესო პროდუქტს ვიტყოდი, საკმაოდ საინტერესო ისტორია ახლავს ამ შენობას, რომელიც 1915 წლიდან უკვე მოღვაწეობდა, იყო მეჯისტიკი და შემთთვის დაუვიწყარი არის ყოველთვის ის სურათი, რომელიც შენს გაქვს ნანახი და მეც სამოქალაქო ომს დავარქმევდი თბილისის ქუჩებში, რაც ხდებოდა, განადგურებული მერიოტი შენობა და მის წინ როდესაც არის ტანკი და ადამიანი, რომელიც დაფიქსირდა მოგონი როგორც ისტორიისთვის ის ადამიანი, რომელმაც იმ კადრმა იმ მომენტში იყო. გიორგი, ცირა შენც იცნობ და ვიცი რომ GMT სასტუმროებს ბატონო გიორგი თავაძესაც უდიდეს პატივს ცემთ ორივენი, ამ ადამიანის დიდი ღვაწლი არის, ფიქრობ როგორც ჩემთვის პირად ცხოვრებაში საკმაოდ ბევრი სიკეთეა გაკეთებული, მაგრამ ამავდროულად ქვეყნისთვისაც. ეს ის ადამიანი არის, რომელსაც ვიტყვი რომ ვიჟინერებს როგორც ვეძახით. რომელმაც ეს შენობა ნაგებობისგან კვლავ შექმნა ისეთი პროდუქტი, რომ დღესაც თითოეული ცხოველი, რომელიც ამ ქვეყანაში ჩამოდის, რა რანგისაც არ უნდა იყოს, ახთოვანებაში მოდის, რო ხედავს, რომ კვლავ ეს სასტუმრო სტუმრებს ღებულობს უნიკალური თავისი ისტორიით, სერვისით, შევაქებ ჩემს გუნდს და საკუთარ თავს და მე ვფიქრობ, რომ ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი სახე არის, რომელიც იშვიათად თუ სადმე შევხვდებით. გიორგის თავაძის გახსენებაზე მოდი არ დავივიწყოთ კიდევ ერთი თემა, რომ იმ პერიოდში GMT-მ, გიორგიმ და მისმა პარტნიორებმა მოახერხეს ჩემთვის როგორც ეკონომისტისთვის ალბათ საეტაპო ინვესტიციის განხორციელება საქართველოში, რომელიც ოპიკის თანადაფინანსებას უკავშირდება, დღევანდელი DFC, რომლის გენერალურმა დირექტორმა სოციალური ჰქონდა საშუალება წინახევრის წინ ჩამეწერა ამერიკან ჰოსპიტალში მათ ახალ პროექტში და ვაჩვენე მისი პროექტი თბილისი მარიოტი, როგორ გამოიყურებოდა იმ პერიოდში, შემდგომ რო შევიდნენ, თუმცა დღეს GMT და ლოგიკურიც არის გაცილებით მეტია, ვიდრე მარიოტთან ერთად რაც დაიწყო. ჩვენ მოქსიში ვიმყოფებით, რომელიც ასევე ერთ-ერთი აქტიური და საყვარელი ადგილია დედაქალაქის არა მარტო სტუმრებისთვის, მაცხოვრებლებისთვისაც. დღეს რა არის შენი ყოველდღიურობა ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რომელიც რამდენიმე თვის წინ, შეიძლება წელიწადიც გავიდა უკვე, შეიცვალა, როცა მოგიწია იგივე ხაზით, მათ შორის საქართველოს ფარგლებს გარეთაც საქმიანობა. ესა პერიოდია და რას უკავშირდება, ალიკო? ესე იგი, გიორგი, რაც ღირსშესანიშნავია და საინტერესო არის მერიოტის ქსელში, რომ მუდმივ მოძრაობაში ხარ. საკმაოდ კარგი შესაძლებლობა გაქვს განვითარების, როგორც თეორიულად, ამავე დროულად პრაქტიკულადაც. გაყიდვებიდან მე მომიწია თქვა კორტიარდის, ჩვენ ვეძახით ჰოტელ მენეჯერის თანამდებობაზე ყოფნა, შემდეგ მომიწია უკვე სომხეთში წასვლა, სომხეთის მერიოტში, ოპერეიშენის ხელმძღვანელობა
და ამავდროულად მე დავბრუნდი კვლავ მქონდა ბათუმში ლემირიდიანის გენერალური დირექტორობა და როგორც შენ აღმოჩნდა ერთი წლის წინ უკვე გავხდი სამი სასტუმროს ხელმძღვანელი. მოკლედ ვიტყვიეთ რაღაცას, რომ ხშირად მითქვია და კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. მთავარია მონდომება, სულისკვეთება, ბრძოლა და არა ჩემს გამო, მე დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი ქართველი იქნება და არიან კიდევა წარმატებულები, მაგრამ ვინც იწყებს თავის მოღვაწეობას, მინდა რომ ეს იყოს აი ახალგაზრდებისთვის მაგალითი, რომ შენ თუ მოიდომებ, შეუძლებელი არაფერი არ, შენს გახდები გენერალური დირექტორი, შენ შეძლებ, რომ იყო თქვა საერთაშორისო ორჯახის ერთ-ერთი წევრი და საზღვრებს გარეთაც გახვიდე და გაიტანო შენთან ერთად შენი ქვეყნის წესები, ტრადიციები. სამი სასტუმრო არის საკმაოდ საინტერესო და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაც არის. აი ჩვენ სადაც ვიმყოფებით მოქსი, არის ძალიან უნიკალური და საინტერესო პროდუქტი და რამოდენიმე ძლიერ მხარეს ვიტყვი, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ფლობელების დამსახურება არის, რომ დიდი რისკი აიღეს და შემოიტანეს და შემოიყვანეს ისეთი ბრენდი, რომელიც ყოფილ საბჭოთა კავშირის სივრცეში არ იყო ცნობილი. მოქსი ეს ბრენდი არის სუფთა ევროპული, რომლის კონცეფციაც არის საკმაოდ საინტერესო. მისი ოთახის კვადრატულობა არის 18. არის საკმაოდ კარგად მოწყობილი გაქშე ნანახი და ცნობილი საწოლები, რომელსაც ჩვენ ლეიბებს ვეძახით, რომელიც არის მერიოტის, რომელიც კიდევ ერთხელ ეუბნება სტუმარს, რომ შენ შეგიძლია მაქსიმალურად კარგად გეძინოს, დაისვენო, მაგრამ მთავარი იდეა ფიქსი ამისი არის ეს ლობი, სადაც ხალხი შეკრება არის, სადაც ხდება კომუნიკაცია, ურთიერთობა. აი როგორ დავინახავთ ხალხიც რომ მოდიან და მუშაობენ სხვადასხვა ასაკის ხალხი, მაგრამ ყველა შინაგანად ეს ისეთი პროდუქტი არის, სადაც თავისუფალი საზოგადოება არის, რომელსაც არ არის საზღვრები, რომელსაც უყვარს ურთიერთობა, შეხვედრა, საუბარი, გაცნობა, სადაც მშვიდად გემრიელ გარემოში მყოფები. ამავდროულად არის კარგი იმით, რომ ფასის და ხარისხის თანხვედრა არის ორივე შემთხვევაში და ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ IKEA-ს დამსახურება იყო თვითონ ამ პროდუქტის წინ წამოწევა. კონცეფციაც არის საინტერესო, რომ ჩვენ თანამშრომლებს ვეძახით crew members, ანუ ეს ესე რომ ვთქვათ, არ არის იქ სხვა რანგირება და ვინც ხელმძღვანელობს ვეძახით კაპიტანს. როგორც აი მიფრინავთ და ამ საინტერესო მოგზაურობაში გაქვს ბევრი თავგადასავალი და ამ თავგადასავალთან ერთად ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ შენ თავს გრძნობ კომფორტულად შენს ოჯახთან, შენ ახლობლებთან და მეგობრებთან.